პენსიონერებს გაორმაგებული პენსია 300 ეს 10000 სამუშაო ადგილი 100 მილიონი დოლარი ინვესტიცია გაორმაგებული ბიუჯეტი. ეს ყველაფერი კარგია, მაგრამ აქვე ბავშვები გვესდებია. ქალს ველაპარაკე რამდენჯერმე ორს ტელეფონით ველაპარაკე. ყველა ეზოში შემხვდა ესეთი სიტუაცია. ხო მოდიხარ არჩევნებზე, როცა მოეწონა ჩემი ლაპარაკი, ვერ მოვდივარ. რატო? იმიტომ რომ მივდივარ საბერძნეთში, რატო? იმიტომ რომ თურქეთში ვმუშაო. მე ვეკითხები, რამდენი ინდა ხელფასი კონდეს, რომ შვილი აქ არ დატოვა და არ წახვიდე და აქ იყო. მითხრა რომ 500 ლარი რომ კონდეს მე რუსთავში, ფეხს არ გავადგა ვარსათო. აი ეს არის ერთი დიდი ტრაგედია, რომ დეჩემი, აი 45 წლის პედაგოგი ამ წიგში, ამაში გაზეთში ნახავთ. მე-13 სკოლაში ბიოლოგიას ასწავლის. გულიკო მაჭავარიანი. სავსია, მშობლები, დედა წასული, ბავშვები ასე უპატრონოთ აქ არის. უპატრონოთ ახლა ბებიასთან შეიძლება იყოს, ბაბუასთან, სად დედა, სად ბებია, ბაბუა. ყველას თავისი ადგილი აქვს და მეორე. ამ ბავშვებისათვის, რომელსაც გასართობი ახლა ქალაქში ცოტა აქვს, აი სტადიონებია გასაკეთებელი მოსაწყობია. რუსთავში ყველა ბავშვს ექნება, აქვს თუ არა მის ოჯახს ფული, მიუხედავად ამისა ექნება რაღაც იმ რამდენიმე სპორტის სახეობას გამოყოფ იმ სპორტზე უფასო წვდომა. იმიტომ რომ ბავშვს უნდა სპორტი, რომ ნარკომანია და ეს არ ჭამდეს. ერთი და მეორე. იქ რო გვიშენებენ იმას ახალგაზრდულ სკვერში უზარმაზად პროკურატურის შენობას. რა ჯანდაბად გვინდა ეს პროკურატურა გარდა იმისა, რომ ვიღაცა შეაშინონ, ამის მეტი იმ ფუნქცია არ აქვს. იმით რა ქვია, ჯიპებითია რომ იქ უნდა აშენდეს მაკდონალდსი, იქ უნდა აშენდეს ჭადრაკის სასახლე. გეტყვით, ჭადრაკის სასახლე პირველ დღეს და მომავალ წელს 1 ივნისი გაიხსნება მაკდონალდსი, იქ გაიხსნება ჭადრაკის სასახლე და იმ პარკში ახალგაზრდებს ექნებათ საშუალება სიარულზე.